DFAI 2025 ციფრული ფინანსებისა და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით რეგიონის ყველაზე მასშტაბური კონფერენციაა. ღონისძიება DigiFi-ის ორგანიზებით უკვე მეოთხე წელია იმართება და მსოფლიოს წამყვან კომპანიებს, ექსპერტებს, ინვესტორებსა და ტექნოლოგიურ ინოვატორებს აერთიანებს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ღონისძიებას ვესწრები. მაქვს პატივი ვისაუბრო ინოვაციებზე და გავიგო საზოგადოების მოსაზრება, განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვინც აქ საქართველოში ცხოვრობს. ჩემთვის საინტერესოა მათი ხედვები მომდევნო რამდენიმე წლის შესახებ. ასევე ძალიან მაინტერესებს ახლად წამოწყებული პროექტები და იმის ნახვა, რას აკეთებს მთავრობა ეროვნული ბანკის მეშვეობით, ინოვაციების წასახალისებლად და სტარტაპებისა და ახალი ინვესტორების საქართველოში დასაინტერესებლად. ის ფაქტი, რომ ესეთი ღონისძიება ტარდება საქართველოში, ნიშნავს, რომ ამ კომპანიების დაინტერესება საქართველოს მიმართ არის ძალიან დიდი და არის შესაძლებლობა, როგორც KIPS-ისთვის, ჩვენაერი კომპანიისთვის, ისე სხვა ქართული სტარტაპებისთვის და ბიზნესებისთვის, რომ შექმნან პროდუქტები, ინოვაციური პროდუქტები ამ ბაზარზე და შემდეგ გაიტანონ ისინი საზღვარგარეთ. ძალიან მნიშვნელოვანია community აქ იყოს, ისწავლოს, ახალი ტექნოლოგიები ნახოს, B2B შეკვეტრები ხდება, ახალი პარტნიორები, ვისაც არიან ჩამოსვლები როგორც Mastercard და დანარჩენები აქ. ამ შუთას მე ვიტყოდი, რომ აზერბაიჯანი, ოზბეკეთი, ყაზახეთი წინ არის საქართველოსგან. ღონისძიების ფარგლებში ფოკუსი გაკეთდა ისეთ თემებზე, როგორიცაა ციფრული ფინანსების ინტეგრაცია გლობალურ ეკონომიკაში, ბლოკჩეინისა და ტოკენიზაციის შესაძლებლობები, ასევე ხელოვნური ინტელექტის გავლენა ბიზნესსა და საზოგადოებაზე. კონფერენციის მონაწილეებს შორის იყვნენ როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო სპიკერები, ეროვნული ბანკის წარმომადგენლები და Amazon Web Services, Mastercard-ის თუ სხვა გლობალური კომპანიის ლიდერები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინიციატივა, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ განსაკუთრებით ფინტეკ მიმართულება ახალი ტექნოლოგიებით აქტიურად არის წარმოდგენილი საქართველოში, ვითარდება და Mastercard-ი როგორც გლობალური კომპანია ამ მიმართულებას ძალიან აქტიურად უჭერს ხარს. ეროვნული ბანკი, სახელმწიფო თვითონ აქტიურად არის ჩართული ასეთი ტიპის მიმართულების განვითარებაში. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო მაინც პატარა ქვეყანა, უფრო მარტივად ხდება ახალი ინიციატივების შემოტანა, დანერგვა და შესაბამისად უკვე ეფექტის იმიტომ რომ აქ შეგვიძლია ძალიან სწრაფად მივიღოთ წარმატებული кейსი და შემდეგ ამისი თქვათ კოპირება მოვახდინოთ უფრო დიდ ქვეყნებზე. წლევანდელი ღონისძიება DFAI 2025 ჩვენი წინა წლის ღონისძიებებისგან განსხვავებით უფრო ფოკუსირებულია კრიპტო და ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიებზე და ამ მიმართულებებზე. წლების განმავლობაში, რასაც ვაკვირდებით, არის რომ მოთხოვნა და ინტერესი ასეთი ღონისძიებების, ესეთი გარემოს მიმართ იზრდება და ვგეგმავთ მომდევნო წლიდან რომ რეგიონებშიც გავიდეთ, პატარა გასვლითი შეხვედრებით დავიწყოთ ყოველ შემთხვევაში, მივაწოდოთ მათ სწორი და აუცილებელი ინფორმაცია უახლესი ტექნოლოგიების შესახებ. კონფერენციის მიზანი საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და B2B შეხვედრებისთვის ხელშეწყობაა. ღონისძიება 700-მდე სტუმარი ესწრებოდა, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ თბილისი ტექნოლოგიური ინოვაციების მნიშვნელოვან ჰაბად ყალიბდება და საქართველოსთვის, სადაც კრიპტობაზარი სწრაფად ვითარდება, ქმნის ნდობის გაზრდისა და გლობალური ინვესტორებისთვის ბაზრის გახსნის უნიკალურ შესაძლებლობას.